აი შანსი რო გქონოდა, გააგდებდი თუ არა მსოფლიოში საუკეთესო გამყიდველს. 35 წლისას ჯომ დაიწყო ავტოსალონში მუშაობა. პირველივე დღეს იზიდავს კლიენტს და იმ თვეში ხდება საუკეთესო გამყიდველი. შურიანმა თანამშრომლებმა მას შარლატანი უწოდეს და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ის სამსახურიდან გაეთავისუფლებინათ. ჯომ მოეწყო სხვა ავტოსალონში და გააგრძელა თავისი საიდუმლო ტექნიკის გამოყენება. 13 წლის შემდეგ ჯო ჯირარი შეიყვანეს გინესების რეკორდების წიგნში, როგორც მსოფლიოში საუკეთესო გამყიდველი, რომელმაც ცალობით 13,001 ავტომობილი გაყიდა. ასეთი დიდი წარმატების შემდეგ ჯომ მთელ მსოფლიოს გაუმხილა თავისი საიდუმლო. ის ამბობს: მე მხოლოდ ხვდებოდი კლიენტებს, ვაანალიზებდი მათ საჭიროებებს და საუკეთესო გადაწყვეტილებას თავაზობდი. შემდეგ არ მავიწყდებოდა დარეკვა, რომ დარწმუნებულიყავი, კმაყოფილი იყვნენ თუ არა შენაძენით. და თუ უფრო დეტალურად გაინტერესებს, არსებობს ჯო ჯირარის წიგნი, როგორ გავყიდოთ ნებისმიერი რამ. აქვე ვიტყვი, ქართულად ნათარგმნი არ არის. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, რომ არ გამოგჩეს სიახლეები მარკეტინგზე, გაყიდვებზე და ბიზნეს ფსიქოლოგიაზე.